საქართველოს ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ინიციატივით ცენტრის სააქტო დარბაზში საქართველოს ეროვნული ნაკრების კაპიტანთან და ამერიკის ნაციონალური საკალათბურთო ასოციაციის კლუბ მილუოკი ბაქსის კალათბურთელთან ზაზა ფაჩულიასთან შეხვედრა გაიმართა. მას წეროვანში კომპაქტურად ჩასახლებული დევნილი ბავშვები და სხვადასხვა სპორტული სკოლების მოსწავლეები, ასევე ზაზა ფაჩულიას ბავშვობის მწვრთნელები ესწრებოდნენ. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ახალგაზრდობისთვის, ჩვენი ბავშვებისთვის. თუნდაც ის გაზიარება იმ გამოცდილების, რაც მე მივიღე სხვა ქვეყანაში, იმედი მაქვს, რომ ეს ჩვენი საუბარი დაეხმარებათ ამ ჩვენს ახალგაზრდებს მომავლისთვის. რაც მთავარია, რომ ჩვენ ძალიან ცნობილ სახელებს, ცნობილ სპორტსმენებს ხვდებიან ცენტრის ბენეფიციარი ბავშვები. კარგად მოგეხსენებათ, რომ ყოველდღიურობაში ამ ბავშვებს არა აქვთ განსაკუთრებული პირობები და ყველა ესეთი შეხვედრა დარწმუნებული ვარ, რომ მათ ცხოვრებაზე დადებითად აისახება.